მარიონეტის ნაოჭებზე ერთი მნიშვნელოვანი სიმართლე არსებობს, რომელიც ბევრმა არ იცის. ეს არ არის უბრალოდ ნაოჭი და ეს არ არის ერთი პატარა ზონა სახეზე. სინამდვილეში მარიონეტის ნაოჭები არის ჯაჭვი მკერდიდან ნიკაპამდე. როცა მკერდი ჩაკეტილია, კისერი იჭიმება. როცა კისერი დაჭიმულია, ქვედა სახე ქვევით ქაჩავს. აქ ერთვება დეპრესორები, კუნთები, რომლებიც პირის კუთხეს ქვემოთ წევს და ბოლოს ნიკაპი, ადგილი, სადაც მთელი ეს დაჭიმულობა იკვრება. ამიტომ მხოლოდ კრემი აქ ვერ შველის და მხოლოდ ერთ წერტილზე მუშაობაც არა. რეალური ცვლილება იწყება მაშინ, როცა ვხსნით ამ ჯაჭვს ეტაპობრივად, მკერდიდან კისერზე, დეპრესორებზე და ნიკაპამდე, იმიტომ რომ მარიონეტის ნაოჭები არ არის ასაკი, ეს არის დაჭიმულობა და დაჭიმულობის მოხსნა შესაძლებელია გათავისუფლებით.